გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა დავატრიალოთ თითო-თითო ჯერზე, თითო-თითო რამ დავტოვოთ და ჩემი ცხოვრების რანკინგი გავაკეთოთ. ჩემი ცხოვრება წერია 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქეთ და დავიწყოთ. აქედან რა მინდა? ოქროსფერი თევზი, ოქროს თევზი, რომ ყველაფერი აგვისრულოს, რაც ჩვენ გვინდა. კიდე დავატრიალოთ, დავატრიალოთ, დავატრიალოთ. აქედან რა მინდა? პოლიტიკოსი ვიყო, არ მინდა, აი ესეთი სახლი არ მინდა, მოდი კაბრიოლეტი დავტოვოთ. ვარდისფერი, თუ იასამნისფერია. დანარჩენი დავატრიალოთ. რატო? არა, კიდე ერთხელ უნდა დავატრიალო, აქედან არაფერი არ მინდა. შემდეგ direct ეს არის რეჟისორი, ფილმს რო იღებენ. მოკლედ იყოს კაი. სახლი? წესიერი გთხოვ. აუ, რა არის ახლა ეს? არა, არა, ასეთი სახლი არ მინდა, კიდევ ერთხელ. გელოდები, გელოდები, არა, არ გვინახია. მე მგონი წესიერი სახლები არ არის. აქ ვთქვი მე და ამოგვივიდა არა უშავ რა. დავტოვოთ ეს, ბევრი ლაიქები და კომენტარები, იმედია გამოიწერეთ ჩემი არხი და დროებით გემშვიდობები 500 ლაიქის მერე კიდევ ერთხელ გავაკეთებ აუცილებლად. კარგად.